ნინო ზამბახიძე, საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე. ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იდეები შემოვიდა, კონკურსი იყო ძალიან მაღალი დაინტერესება იყო ახალგაზრდების მხრივ და ჩვენ მოგვიწია უკეთესზე უკეთესის პოვნა. ამიტომ ვიტყოდი, რომ ესეთი ჩართულობა პირველი ეტაპისთვის ძალიან კარგია. კონკურენცია მაღალი იყო, იქიდან გამომდინარე, რომ ახალგაზრდების იდეები თითქმის გავდა ერთმანეთს, განსაკუთრებით ვიტყვი ჩემს სფეროზე, სოფლის მეურნეობაზე, სადაც იყო სასათბურე მეურნეობების განვითარება, ასევე მიკრომწვანილების განვითარება, ეკო-ტურიზმი, აგროტურიზმი, რაც პირდაპირ დამოკიდებულია სოფლის მეურნეობასთან, იყო ერთნაირი იდეები და ამიტომ ცოტა გართულდა ჩვენთვის ჟიურისთვის უკეთეს და უკეთესის არჩევა. პირველი იყო ის, რომ რამდენად ინოვაციური იყო მათი ხედვა, რამდენ ადამიანს დაასაქმებდნენ, სოციალური პასუხისმგებლობა როგორი ექნებოდათ და რამდენად არგებდა ეს თვითონ ჭიათურას. გამიჭირდება, იმიტომ რომ ძალიან მომეწონა ყველა, მაგრამ აი თუ ისევ განმეორდები უკეთესი უნდა ავარჩიო, ალბათ ეს იქნება ბიო მიმართულება და ბიოტურიზმი, აგროტურიზმი და ბიომიმართულების განვითარება, რომელიც მთელ მსოფლიოში დეფიციტურია, ვფიქრობ, რომ პოტენციალი ძალიან დიდი აქვს და შესაბამისად ძალიან კარგი იქნება ჭიათურისთვის ესეთი პროექტი. უფრო მეტად მოემზადონ, უფრო მეტი ინფორმაცია მოიძიონ და ალბათ მხოლოდ ამ კონკურსს არ შეეხება, ყველა კონკურსანტისთვის იქნება ეს მნიშვნელოვანი. ძალიან მოკლედ უნდათ გადმოცემა ინფორმაციის, იმიტომ რომ თავად იციან რა იდეა აქვს და ჩვენ უცხო ადამიანებს, რომლებიც მათ არ ვიცნობთ, ცოტა გვიჭირს იმ სიღრმეებში ჩასვლა. ამიტომ ვურჩევდი, რომ უფრო დეტალურად და უფრო კარგად წარმოაჩინონ და ყოველთვის გაითვალისწინონ ის, როდესაც კითხულობ ბიზნეს იდეას, არ იცი ამ ბიზნეს იდეის უკან რა დგას და ვინ დგას. შესაბამისად, უნდა ჩამოაყალიბო ისე, რომ ადამიანს, რომელსაც სფეროც შეიძლება არ ესმოდეს იმ კონკრეტულ მომენტში, მისთვის კარგად გაგებადი იყოს.